მოგესალმებით. დღეს საქართველოს ფეხბურთის ფედერაციაში გაიმართება ფუტზალის თასის გათამაშების მეოთხედფინალური ეტაპის წილისყრა. მოგახსენებთ, რომ 4 გუნდი არის ფუტზალის ლიგიდან და 4 გუნდი არის ფუტზალის ლიგა 2-დან. დებულების შესაბამისად მეოთხედფინალური დაპირისპირები იქნება ერთმატჩიანი და აგრეთვე მოგახსენებთ, რომ პირველი და მეორე მეოთხედფინალის გამარჯვებული წყვილი იქნება ნახევარფინალი და აგრეთვე მესამე და მეოთხე მეოთხედფინალური წყვილის გამარჯვებულები იქნებიან ნახევარფინალის მეორე წყვილი. პირველი მეოთხედფინალური წყვილი PSP-ს მოწინააღმდეგე გახლავთ თესეუ. მეორე წყვილი არის New Vision Georgians-ი. New Vision-ის მოწინააღმდეგე არის კესეუ. New Vision კესეუს გამარჯვებული შეხვდება პირველი წყვილის გამარჯვებულს ნახევარფინალში. დუშეთი საკმაოდ საინტერესო წარიმართა წილისყრა. დუშეთი შეხვდება ბათუმის საზღვაო გუნდს და კიდევ ერთი წყვილი გახლავთ ქუთაისი. ქუთაისის მოწინააღმდეგე გახლავთ დინამო თბილისი. მოკლედ მოგახსენებთ, რომ მატჩები მეოთხედფინალური ეტაპის მატჩები გაიმართება 26 მარტს. შემდეგ უკვე ნახევარფინალური წყვილებიც გარკვეულია, თუ რომელი მეოთხედფინალის გამარჯვებულნი შეხვდებიან ერთმანეთს ნახევარფინალში. კიდევ ერთხელ წარმატებას უსურვებთ გუნდებს ფუტზალის ლიგის გათამაშებაში, ფუტზალის ლიგა 2-ის გათამაშებაში, რა თქმა უნდა ფუტზალის თასის გათამაშებაშიც. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.